იყო უნებლობის სამსახურიდან ჩამოსული ხალხი, რომელსაც მითითებები მოგცეს ამის სტანდარტულად გაკეთება საკლავი ცალკე უნდა იყოს და ყველაფერი რა უნდა იყოს სტანდარტებში უნდა ჯდებოდეს ამისის. ეს ხალხი ჩვენ გავავრთხილეთ რამოდენიმე თვეა მერიაშიც ვიყავით, არავინ არ მოგაქცია ჩვენ ამაზე ყურადღება, უნდა მოვაწესრიგოთ, მაგრამ იმ შემთხვევაში მოვაწესრიგებ თუ გარანტიას მოგცემენ რომ ორ თვეში და სამ თვეში ამას არ დაგაშლებიებენ ისე. ეს ხო თანხებთან ახლა დაკავშირებული თანხებთან რომ ეს რომ გაკეთდეს ანუ დემონტაჟი რომ მოითხოვნა? ო, დემონტაჟი სამ თვეში, ორ თვეში რომ არ მოითხოვნ დემონტაჟი, მაგრამ აგის გარანტია ჩვენ არავინ არ გვაძლევს. ჩვენ მერიაში გადილი მოგცენ მერია. მერიაში ვიყავი 1-ჯერ, 2-ჯერ, 3-ჯერ. აგენთან აზუს ვერ გამოვიდა ადილი, ამას. აქედან აზრი ვერ გამოვიდა და ჩვენ ხო ცნობად კაცო, დაგვაყენო ნახდგომამდე, მე დევი ლაპარაკო გაკეთდება, გაკეთდება და ჩვენ მოგვიშვენ და ვიქნები რავლე. აი მერიდან დაწყებული თქვენამდე დამთავრებული. არ გათავდა აღდგომა, არ გათავდა არჩევნები, არ გათავდა ეს რა ქვეყანა იცი? სადაც ძაღლიარა და კატას აყაფებენ. ხო, ისა. მე რეკლამა და მეტაკეთებს მაგას. ვინდა ჩვენ სამშაბათის დრო მოვა. ყოველ დილას აქ იწება ჩხუბი და ომი. მოჭრილი თავები აქ იტყრია შიგანი, აქ იტყრია თმები, აქ იტყრია ბუზები, აქ აყრია. აქ საშინელება просто ბუზები, სუნი. ახლა ზაფხული. ახლა ზაფხული რომ მოვა. просто ახლა აქ ცეცხლიან თოდუიო, აგენ სურათები მაგა დაგეგმი ცეცხლი და გადაგები. გვექონდა ცეცხლი და რომოვიცა და ფეხი როგეგრეთ, ინაკო ჩხალში გვაყარენ ახალე. ვითმობ ზამთარში ხელს ვანძებ ცეცხლს.